შეგეშინდათ მეგობრებო, ყველას გამარჯობა, მე მქვია ეკლე და დღეს, როგორც იცით, ჰელოუინია. მაგარია ხო? და დღეს ჩვენ როგორც ჩვეულებრივად აღნიშნავთ მას ჰელოუინზე, ეგრე ხო? აი შუქი გამორთო, რომ უფრო ჰელოუინზე იყოს და არ მიაქციოთ ყურადღება ჩემ სკინს, უბრალოდ მე ვფიქრობდი, რომ ის სკინი, ჩემი ჩვეულებრივ ჰელოუინის სკინი, რომელიც ჩემ ვიდეოებში ვიყენებ, თუ ბრუქენს ვიღებ, აი ესა გაჩვენებთ. აი ეს სკინი არც ისეთი საშიშია და მე ვიფიქრე, რომ ეს სკინი არ გამომადგება ჰელოუინის ვიდეოსთვის და მაგიტომ გავიკეთე აი ეგეთი კარგი ვამპირის სკინი, მაგარია ხო? ეგეთი პლაში ჩავიცი, თეთრი კაი, აი ეგეთი რაღაცნაირი სახე გავიკეთე, გითითებთ ახლა. და ეგეთი თმები ნარინჯისფერი. ხო, ეგ რაღაცნაირად. და დღეს ჩვენ რას გავაკეთებთ? ჩვენ უნდა აღვნიშნოთ დღეს ჰელოუინი. ოღონდ უბრალოდ მოდი შუქს ავანთებ. აი ეგრე უკეთესია, უბრალოდ იმიტომ ჩავაქრე, რომ ცოტა შეგაშინოთ. კარგი, აი როგორც ხედავთ, მე უკვე აქ მოვამზადე რაღაცა ტკბილეულები აქა, რომ შევჭამო. და რაღაცა გარქზე, რაღაცა ჰელოუინის რაღაცა სერიალს უყურო. მოდი შევართოთ ტელევიზორი და ვყუროთ. აი მოდი ეგ არ გვინდა, ჩვეულებრივად დავჯეთ. და მოდი ვნახოთ რას აჩვენებენ ტელევიზორში. აბა ეგ რამე ჰელოუინის იყოს. აი ეს არის ჰელოუინის რაღაცა. მოდი დავჯდეთ და ვუყუროთ. აქ შეხედეთ, სულ ტკბილეულები დავიწყე და დავიწყე. რაღაცა შოკოლადები, კექსები და ნაყინები. კარგი, მოდი დავჯდეთ და ვუყუროთ სერიალს და ვჭამოთ ტკბილეულები. აი მე ყოფა, ეხლა მოდი კექსი შევჭამოთ რაღაცა. მოდი ავიღოთ ერთი კექსი, შევჭამოთ და შემდეგ აქ დონატი გვაქვს და იმას ავიღებ კიდევ. ნიამ ნიამ ნიამ. აუ, ცხენი. აი მე ყოფა, ეხლა მოდი შევჭამ დონატს. მაგარია. მოდი ნარინჯისფრად შევღებოთ. უფრო ჰელოუინური რომ იყოს. არ მეტი აღარ მინდა ესა. მოდი კექსი ავიღოთ. რომელიცაც ევე შევღებავა ეგრე ნარინჯისფრად. მაგარია, როგორც მე ვარ ეგრე. კარგი, გემრიელია. მე კიდევ დამჭა ნაყინი. ერთ ნაყინს შევჭამ. მწვანეს მოდი. აი ესე რა უცნაურია, რომ ნაყინის ფერის შეცვლა არ შეიძლება. მიკვირს, ეგრე რატომ არის? აბა ნაყინი მეყოფა, ისევაც ზამთარია უკვე თითქმის. და შეხედეთ, კიდევ ეგეთი აპარატი დავიწყე. ჩონჩხისათვის. და სადაც კამფეტებია, თორემ ჩვეულებრივად ინვენტორიდან ან პროფსებიდან კამფეტებს ვერ აიღებ. აი ეგეთ კამფეტები თუ გინდა, მარტო აქედან შეიძლება. მოდი ავიღოთ. რა გემრიელი კამფეტია. აი რას მიბაგავს ეგრე ვერ მიგე. რა სახალისო ფილმია? ახლა მინდა შევჭამ მწვანე კამფეტი ეს. ეს როგორც რა განსხვავებული გემოები აქვს და აბა კიდევ ცალად შეჭმა, მინდა შეჭამ. კი, მართლა განსხვავებული გემო აქვს. მოდი. კარგი, აღარ მინდა. აღარაფერი. მგონი ისედაც უკვე კარგად შევჭამე და ფილმიც ამასობაში დამთავრდა. კარგი, გამორთოთ ტელევიზორი და წავიდეთ ცოტა ქალაქში გამოვიაროთ და შევაშინოთ ვიღაცები. ნელ-ნელა ღამდება კიდეც, გადასარევია საერთოდ. და მოდი ჩვენი სახლი შევუღებოთ ნარინჯისფრად, აი ეგრე და დავსპავნოთ აი ეგეთი მანქანა. რომელი საათია საერთოდ? წესით 3 წუთში ბრუქევონში, აი აქა უნდა გამოვიდეს ახალი აპდეიტი, რომელსაც მე და ჩემი მეგობარი რატი ალბათ უკვე ხვალ გიჩვენებ. დღესაც მინდოდა რატისთან ერთად ჩამეწერა ეს ვიდეო, მაგრამ რა ვიცი, ბურიკე არ აიღო არაპყურნილი და მაგიტომაც მარტო ვიწე. ხვალ თუ აიღებს, ხვალ ჩავიწერ მასთან ერთად, სადაც ახალ აპდეიტს ვნახავ. რატომ გაქრა, ვერ გავიგე. კარგი, ახლიდან დავას. რა ხდება? დროს უნდა დაველოდო. ეი ნუ დასპავნდი. რა ხდება საერთოდ? ესე რა მოხდა? რატომღაც თავიდან შემიშვა თამაში. გამიბაგა. მგონი მივხვდი რატომ მოხდა ეგრე. ეს იმიტომ რომ ალბათ აპდეიტი გამოვიდა კიდევ რის გამო უნდა იყოს. მაგრამ ეხლა დილაა და უფრო. და დაამატეს ახალი რაღაცეები? რაღაცა უნდა ის შევაგროვოთ ქორნი როგორც ყოველთვის. და მაგას მეგობრებო, როგორი მოტოებია, რა მაგარია. მაგას მეგობრებო, მე და რატი, თუ ხვალ რატის ეძლება, აუცილებლად გაჩვენებთ ეგეთ რაღაცეებს. ხვალ დილით გადავიღებ ვიდეოს და მოდი სწრაფად ვნახოთ რეები დაამატეს. ანუ სწრაფად ეგრე. რაღაცა კიდევ დაამატეს ეგეთი რაღაც. რაღაცა მოდი უბრალოდ პატარაზე შემოხედოთ და რა პატარა მოთამაშეა და ნუ გასაგებია ყველაფერი მოკლედ რა, მას უფრო კარგად ვნახავთ ხვალ და ეხლა კიდევ ჩვენ სულ სხვა თემაზე გვაქვს ვიდეო, ეგეთი მოტოები დაამატეს მაგარი. დამოვა. კიდევ ვიაროთ აქა. და ვიღაცები შევაშინოთ კიდევ. მოდი პირდაპირ აი აქ შევიდეთ და ნახოთ რანაირი რეაქცია ექნება ეგრე ძალიან. ბუ! მე სპრინგ პუპუზია ვერ ახლა ყვანის მესიჯი მივეცი. ვაიმე რა პუპუზია ეს ვაიმე. გიგირია. რა. კარგი ახალ ვაიმე ეს ხო ვინღა ვერ ვიგე. კარგი ახალ აპდეიტს ხვალ ვნახავთ ჩვენ. ახლა კიდევ მოდი რაღაცეები ვქნათ ჯერ მაინც. წამოაბა ვიღაცეები ვაშინოთ. აბა ბუ მიუწეროთ. ბუ. მაგარია. შენ თვითონ მოდი ვიღაცა ვცადოთ რომ წავიყვანოთ. როგორც ჰელოუინში შეფერება. ბუ და ბუ და მოდი ყველგან ავყვით სადაც მიდიან. მაგრამ რატომღაც Roblox-მა დამიფარა ეს სიტყვები, მაგრამ კარგი იყოს. მოდი ვიღაცები წავიყვანოთ ან კიდევ აქ ეს აქ თუ აქ. მოდი მაგაზე კი არა. აი უფრო აი ან თუ მაგაზე არ ვიცი. აი მოდი მაგაზე. უნდა წავიყვანოთ ეგრე. ვიღაცები. საერთოდ გამყვებიან. ვიცი, ერთი ტიპი გამყვა. აბა, ეს გოგო ავიყვანოთ. და გავიქცე. მოდი ბასეინში ჩავაგდო. წაიყავი ახლა აქა. მაგრად შევაშინეთ გონი ზოგი ხალხი. მოდი ახლა გაჩვენეთ რაღაც სასაცილო ადგილებს, სადაც შეიძლება დაიმალო. მაგალითად, აი ეს რაღაცა გოგრა. აი თუ შინ დაიმალები, ვერ შეგამჩნევენ და შეიძლება კარგი დამალობა დაითამაშო. წამოკიდევ გახეთ, ვაიმე, მინდა ეს აი ამ ხელა ვიღაცა ავიყვანო. ვაიმე, რეთი. ეს რა არის? ვერ გავიგე რა. მოდი კიდევ რაღაცა დასამალ ადგილებს გაჩვენებ, სადაც შეიძლება ანუ რომ ერთად ითამაშოთ. წამოაბა. მე ჩემი მანქანაა ხო? კარგი. აბა რა შეიძლება აქ უკვე ძალიან მაინტერესებს. Can't miss it, just look around, explore the town. და ისა ვერ გავიგე და ჩვენ რა ეხლა გამოვიდა რომ უნდა ვიყუროთ? ქალაქში უნდა მოვძებთ რაღაცები და მარტო მაგ ლოკაციაზე ვერ ვიგე. კარგი, ხვალ ნახავთ ყველაფერს. მოდი ჩემი მანქანაა და წავიყვანოთ ეს რაღაცა. და დავბრუნდეთ უკვე სახლში ნელ-ნელა. თუმცა მე ისე არაფერი არ გაჩვენდა. კიდევ რაღაცა აქ შეიძლება დამალო. კი, შეიძლება და თქვენ დამალობანს თამაშობთ, აქაც შეიძლება დაიმალო. წამოვაცამა. კიდევ სად შეიძლება აქ დაიმალო? კარგი დასამალი ადგილი რა არის აქ, ჰა? წამო. ო, ეს დასამ ადგილს გაჩვენთ, აი მაგ შენობაში, რომელიც მთლიანი არ არის, მაგრამ მე მაქვს მაგის გეიმპასი. როგორ ავიდეთ ზევით და იქ როგორ შეიძლება დავიმალოთ. მაგისთვის ჩვენ დაგჭირდება ეგეთი ძილის რაღაცა ეს საძილე ტომარა. აი მოდი, აი აქ რაღაცა თუ აი შედეთ რა მოხდა? აი რაღაცა ბაგი მოახდინა და მეორე სართულზე ავიდეთ, სადაც ანუ არის დაკეტილი ტერიტორია და სადაც ანუ არ შეგიძლია მოხვდე ეგრე უბრალოდ თუ არ გაქვს მთლიანი სახლის გეიმპასი. აი ეგრე. მაგრამ აი როგორ უნდა ჩამოხვიდე აქედან? აზრზეა რო არ უბრალოდ. შეიძლება რამენაირად აქედან ჩამოსვლა? აბა ვცადოთ. გონი არ შეიძლება. აი მოდი რისპაუნი გავაკეთოთ. მოკვდია. კარგი ხუმრობ. მოდი ახლა კარგ რაღაცას სასაცილო რაღაცას გაჩვენებთ. დავსპაუნთ აი ეგეთი სახლი, პრემიუმ სახლი. პრემიუმ რა იყო, ეგეთი გეიმპასის სახლი, მოკლედ. შევიდეთ იქა, ჩამოვაფაროთ და აი გავხდეთ ნამდვილი მოჩვენებები. ხო, მე თქვენ უკვე გაჩვენეთ ეგეთი ფუნქცია, რომ მოჩვენება შეიძლება გაქნათ, მაგრამ ერთ რაღაცას გაჩვენებთ, რაც ალბათ თქვენ არ იცით. თუ დაწერთ AFK-ს, ორი წამი, აი დავწერ AFK, შეთ დავფრინავთ და თუ ჩვენ კიდევ აი ეგრე აქ დავდგებით და გოსთი გავხდებით, შედეგად თითქოს ნამდვილი გოსთი ვართ. აი შეედეთ, აი ვერც ვერავინ გხედავს და ჩვენ თავს ხედავთ, აი როგორ ანუ დავფრინავთ ეგრე. ხომ გესმით ჩემი? ხო, ეგრე რაღაცნაირად. და მე ეხლა ვიდეოს დავმთავრებ, აგადავიჯე ლაიკებისა და ჩემი ახის გამოწერა. თორემ დაიმახსოვრეთ, სად მაქვს ესა? აი მაგ თოფით ეხლავე გესვი და კარგი ნახვამდის და ხვალ გამოვა. ახალ update-ზე მიმოხილვა რატისთან ერთად. ყველას ნახვამდი.